ჩვენი სტუმარია ნატალია თოლრაია, ნატალი ჯგუფის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი, რომელიც უკვე გველოდება ჩვენ სავარძლებიან სტუდიაში და მოგესალმებით. ალბეტონო ნატალი. დილამშვიდობის დიდი მადლობა თქვენთ გოგონებო. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ქალისთვის და არა მარტო ქალისთვის თქვენ ხართ მაგალითი და თუ რატომ ამას ძალიან მაგალითი. მელანელა შევიწყოთ, კი ბატონო. ჩვენი ტელემაყურებელი. წარმოადგინეთ თქვენი თავი, რომ გაქვთ ძალიან საინტერესო ისტორია და ამ ყველაფერს უფრო დაწვრილებით, რა თქმა უნდა, თქვენგან მოვისმენთ, რაც ჩვენს მაყურებელს ნამდვილად აინტერესებს. აი, რომ დავიწყოთ იმით, რომ აი, რა გზა გაიარეთ ხოლმე. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე მინდა რომ ალბათ დღეს უკვე წავდგე, როგორც წარმატებული ბებია. რა თქმა უნდა. ეგ არის ალბათ უკვე ერთ-ერთი კიდე მნიშვნელოვანი, რომელიც ხას უსმევს, რომ წარმატებისთვის ოჯახი პირიქით мотивациас გაძლევს, არა ის რომ უშლის. ეს მინდა ხაზი გაუსვა და ქალბატონებს აუცილებლად დილიდან ეუთხრა, რომ ოჯახი, ბავშვები პირიქით არის იმისათვის, რომ წარმატებისკენ მიმავალ გზას უფრო მეტი სტიმული მივცეთ. ეს რა შეიძლება სოხუმიდან თბილისამდე მე უბრალოდ მინდა რომ ცოტა სხვა გზით მიუდგე, იმიტომ რომ არაერთხელ ყოფილა ჩემი ისტორია. კი ბატონო. და მე ვფიქრობ, რომ რო არ იყოს ერთი და იგივე და რაღაცა მოსაწყენი, რა თქმა უნდა, სოხუმიდან თბილისამდე როგორც ყველამ გამოვიარეთ ძალიან რთული გზა. ეს იყო, რომ დავკარგეთ ჩვენი საცხოვრებელი და გადმოვედით თბილისში 80-90% ფაქტიურად ყველამ ყველაფერი დავკარგეთ. და მთავარი ეს იყო, რომ გადავრჩით და ჯამრთელები ვიყავით. რა შეიძლება როგორ თუ დაიწყე საერთოდ ეს ბიზნესი? ხაზი მინდა გაუსვა, რომ მინუსიდან, ანუ ნულიდან, არა ნულიდან მინუსში, იმიტომ რომ თავიდან იყო აუცილებლად თავის გადარჩენისთვის მნიშვნელოვანი, რომ გადაგვერჩინა ჩვენი თავი, რომ გვებრძოლა იმისათვის, რომ გქონდოდა საცხოვრებელი და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე პირველი ფული თანხა, რომლითაც აუცილებელი იყო რაღაც ბიზნესის დაწყება, ეს არ იყო თავიდან მიზანმიმართულად, რომ ეს იყო ბიზნესი, ეს იყო ხას გაუსმევ კიდე ერთხელ, რომ გადაგვერჩინა ჩვენი თავი. მაშინ მყავდა 1 წლის გოგონა, 21 წლის ვიყავი, მშობლები, რომელთაც ჭირდებოდა რა თქმა უნდა ჩემი დახმარება. ისინი იყვნენ პედაგოგები და მათ აქ თავის რეალიზება სამწუხაროდ ვერ შეძლეს. და ნუ საერთო საცხოვრებელში, რომელიც მოგვცა სახელმწიფომ და ვცხოვრობდით, ამისათვის მნიშვნელოვანი იყო, რომ რაღაცა ეტაპით დაწყებული იყო. თბილისში საერთო საცხოვრებელში, რომელიც სახელმწიფომ გადმოგვცა. კი. Ну, ам საერთო საცხოვრებელში, რა თქმა უნდა, რაც თავარია გქონდა და ვცხოვრობდით ძალიან ესეთი ოჯახი, 9-10 ადამიანი ერთ პატარა ოთახში. და დასაწყებად აუცილებლად მნიშვნელოვანი იყო, რომ რაღაცა დაგვეწყო. ამ დაწყებით დაწყება ეს იყო და ხას გაუსმევ კიდე ერთხელ, რომ ეს იყო ყიდვა გაყიდვა და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე სანამ ბიზნესისკენ წარიმართა ეს თვითონ ჩვენი ბიზნესი სილამაზის სფეროში, მე გავხდი ერთ-ერთი ნო ბრენდის კონსულტანტი სილამაზის სფეროში და აქედან ნელ-ნელა დაიწყო ეს ჩვენი ბიზნესი. ბატონო ნატალია, მინდა გკითხოთ, რომ თქვენ წარმატებით დაამთავრეთ სკოლა სოხუმში, ასევე ინსტიტუტი, აგრონომიული ფაკულტეტი. აი, იმ პერიოდში, იმ დროს ქალბატონი ნატალია თუ ფიქრობდა მაინც, რომ აი ამ მიმართულებით თავის ცხოვრებაში მიაღწევდა წარმატებას? აი, ბავშვობაში თუ ქონდათ კონკრეტულად ეს? არა, რა თქმა უნდა, არა და ვერაფერს ვერ ვიტყვი, არა. აბსოლუტურად არც მეფიქრია, იმიტომ რომ სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი დავამთავრე და ეს იყო, იმას ნიშნავდა, რომ რა თქმა უნდა, ნუ პროფესიით უნდა გაგეგრძელებია შენი ისა და ამ იმ წუთას, რა თქმა უნდა, ეს იყო. თუმცა შემდეგ ამ სფეროში მე როგორც გითხარით, თავიდან ეს არ იყო ბიზნესი, შემდეგ გადაიქცა ეს უკვე ბიზნესად. რა არის მნიშვნელოვანი, ახლა მე მგონი მაყურებლისთვის და ყველასთვის მნიშვნელოვანი არის ის, არა რომ თქვათ ჩემი პირადი ისტორია როგორ მოხდა, ამისთვის აუცილებელი არის შრომა, მიზანდასახულობა, არასოდეს სიტყვა არა, რომ რაღაც არ გამოვა, არ იქნება, ვერ მოხერხდა, არასოდეს. ყველაფერი მისაღწევადი არის,
აუცილებელია ამისთვის ძალიან დიდი შრომა. და აი დასაწყისში თუ ქონიათ ისეთი სირთულე, რომ გიფიქრიათ, რომ ყველაფერზე ხელი ხომარჩა ვიქნია. თუ ყოფილა ეგეთ მომენტში. იცით რა, ყველა ბიზნეს აქვს რომ მომენტები, როდესაც მიდიხა წარმატებისკენ და არის ხოლმე ძალიან ბევრი მომენტები, როდესაც უკუსლა ქვია, მაგრამ ზუსტად ძალიან ბევრი ცრემლი მქონია, ძალიან ბევრი რა თქმა უნდა იმედგაცრუება, თუმცა არასოდეს არ ყოფილა ეს ის რომ პირიქი წინ არ წავსულიყავი. ეს პირველი არის წარმატებისკენ, რომ ის უნდა დაივიწყო, მაგრამ არც უნდა დიდი ხანი არ უნდა მისტირო იმას, რომ რატო არ გამომივიდა, რატო რა მოხდა, როგორ გავაკეთე, რატო ჩავდე, ან რატო ეს ენერგია, იმას ვივიწყებდი და მივდიოდი სხვა ეტაპისკენ. რატო? იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ეხა ესე იგი, ან უნდა გქონდეს ამ ყველაფრის განათლება, ან შენი განათლება არის შენივე მიღებული ცხოვრებისეული გამოცდილება. რა თქმა უნდა, გზადაგზად ბევრი შეცდომები უშვებდი ფიზიკურად და საჭიროც არის ალბათ, რომ შეცდომებზე მე ისწავლო და ახალ-ახალი. ხო, მაგიტო გაუსვი ხა ხაზე, ნუ დღევანდელ დღეს ვინ როგორ იწებს, მაგრამ იმ წუთას ესა იყო შემი შეცდომებისთან გამომდინარე, სადაც ხა როგვებ მეფიქრა, რომ იცი რა ის რატო გავაკეთე და რატო მომივიდა და მოდი ამ ყველაფერს დავანებებ თავს, ნუ რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ გააგრძელებდი, იმიტომ ძალიან ბევრი მომენტი იყო ესეთი. და თქვენ, ბოდიში, თქვენ ახსენეთ, რომ ოჯახის გვერდში დგომა არის აუცილებელი ამ ყველაფრისთვის, ძალიან საჭირო და ასევე გკითხავთ, თქვენი ხასიათი რამდენად არის ამ ყველაფრის თანაავტორი, რომ თქვენ აი ესეთ წარმატებას მიაღწიეთ? ხო, კარგით. ესე იგი, ოჯახი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სულ ხას უსვევ, იმიტომ რომ 4 შვილი მყავს მე და ეხა როგორც უკვე გითხარით ბებია ვარ. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალისათვის, რომელიც ოცას ოჯახი უდგას და მეუღლე, რომელიც ეხმარება პირიქით წარმატებს. აი იმ ხასიათშიც, რაზეც თქვენ ეხა ხაზი გაუსვით, ახლა ყველა ქალი დამერწმუნება, რომ ქალის შინაგანი ხასიათი ყოველთვის გამომდინარე არის მისი ყოველდღიური ცხოვრებიდან. ყოველდღიური ცხოვრება რა არის? ყოველდილით რო ვიღვიძებთ და ოჯახში ჩვენი საყვარელი ადამიანები ხდება გაღიმებული, ამაზე დიდი ბედნიერება მე მგონია. რა თქმა უნდა, რეალურად ხო შეიძლება რომ წარმატება გააზიარო ადამიანებთან, რომელიც გიყვარს და შენთვის მნიშვნელოვანია, ამაზე დიდი ბედნიერება მე მგონია. მაგრამ მე ვფიქრობ, თვითონ უნდა შეუწყო ამ ყველაფრისთვის. რამდენად რისკიანი ხართ, ქალბატონო? ძალიან. იმაზე მეტი ალბათ ვიდრე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. იმდენად დიდი რისკიანია, რომ ძალიან აი ეხა რო ფიქრობი ხოლმე, რომ რამდენად ბევრი და იმაზე ზემოთ რისკებზე მიმიღწევი, რომ აუცილებელია რა, ესე არ გამოვა. უნდა გარისკო მოკლედ და როგორ ფიქრობთ, იღბალი თანგდებთ სავარაუდოდ მე ესე? იცით რა, მე მაგალითად ამ იღბალს აი რო იძახიან, რომ იღბალი უნდა გქონდეს ადამიანს, მე ვფიქრობ თვითონ ქმნი შენს იღბალს. რა თქმა უნდა, შენ თვითონ იღბალი, ეხა შენ თვითონ უნდა შექმნა. ეხა მე ვთქვათ, რომ დავჭდე დღესაც კი, დღესაც კი, ხო, დღესაც კი და რომ დავჭე და ველოდო. იცით რა, აი მე იღბლიანი ვყოფილვარ მთელი ჩემი ეს ცხოვრება და მოდი ახლა ისე გამიმართლებს ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი ჩვეულებრივად შეიძლება ერთ დღეს დაინგრეს. დღესაც ზუსტად იგივე ტემპით ვმუშაობ, დღესაც იგივე დროის ფაქტორი არის ჩემთვის, როგორც ეს იყო დასაწყისის. ქალბატონო ნატალია, აი დღევანდელი გადასახედიდან უკვე შემდგარი წარმატებული ქალბატონი ბრძანდებით, აი რომელ გზას აირჩევდით წარმატების მისაღწევად? იყოს მარტივი გზა და არის რთული გზა, თქვენ ძალიან რთული გზა გაიარეთ. რომელ გზას? იცით რა, მარტივი მე ვფიქრობ, რომ ცოტათი ესეთი ის არის თემა, არ ვიცი, მარტივი გზა როგორ შეიძლება იყოს. უბრალოდ ჩემი რთული გზა იყო ის, რომ ჩვენ ყველაზე რთული გზა იყო ჩვენი აფხაზეთის დაკარგვა და შემდეგ ეს ეს პერიოდი, მაგრამ ის რომ მარტივი გზა იყოს, როდესაც შენ რაღაცას თვითონ გინდა მიაღწიო ამ ყველაფრისთვის, მე ვფიქრობ ეს ყველა გზა რთული. რეალურად ეს სირთულეებს გვაძლიერებს და რაღაცას უკვასწავლის მეპატიეკეთი ალბათ და ეს ყველაფერი ძალიან დიდი გამოწვევაა. ეს ყველაფერი კარგი არის პირიქით, როდესაც შენ ყოველდღიურად ხედავ, რომ შენი ამ შრომის ფასად ყველაფერი ყოველდღიურად ხედავ ამ შენი შრომის ჩვენთან იმთაობის წარმომადგენლები ვართ, რომლებმაც ესე გადმოცემით ვიცით, როგორ
გამოუშვეს ხალხი, გამოყარეს ესე ვთქვა იქედან, ჩემი ოჯახის წევრებიც მათ შორის, გადმოცემით ვიცი, რომ რა ლამაზი იყო, რა კარგი იყო, როგორ გამოგვიშვეს იქიდან, ყველაფერი დავკარგეთ და ძალიან სასიხარულოა ის, რომ აი ამ დანაკარგის, ამ ქვემოთ ვარდნის შემდეგ შეძელით და დღეს ხართ ის ვინც ხართ და მისაბაძი და სამაგალითო ხართ ნამდვილად. და მე რამდენი წელიწადია უკვე ლიდერის პოზიციაში ხართ და დიდი მადლობა, ნუ ესეც ერთ-ერთი აუცილებელია ლიდერის პოზიციაზე რო იყო ყოველ მოპოვება რთული მაგრამ შენარჩუნება კიდევ უფრო მეტად რთულია მე რეკვა. მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ მინდა რომ კიდე ერთი რამ აუცილებლად თუთხრა თქვენს მაყურებელს, რომ შენარჩუნებისთვის აუცილებელი არის უფრო მეტი ბრძოლა არის საჭირო ვიდრე მისი მოპოვებისთვის, აუცილებლად არის შენარჩუნებისთვის. შენარჩუნება ჩემი ბიზნესიდან და ჩვენი ბიზნესიდან გამომდინარე, ეს არის ხარისხი, ხარისხთან მაქსიმალურად ბრძოლა ხარისხისთვის და მე ვფიქრობ, რომ თუ გიყვარს შენი საქმე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ეს ყველაფერი, აუცილებლად იბრძოლებ მისი შენარჩუნებისთვის. სიყვარული ეს არის აუცილებელი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ სიყვარული თუ ადამიანს აქვს და აქვს აი მინიჭებული, რომ შეიძლება უყვარდეს საქმეც, მეგობარიც ამხანაგიც და საერთოდ უყვარდეს ცხოვრება, ის აუცილებლად ამ ყველაფერს მიაღწევს კიდევაც და შეინარჩუნებს კიდევაც. ძალიან დიდი მადლობა.